მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ ჯვარის ხმას. სტუდიაში კი თქვენთვის მარიამ შეროზია ვმუშაობ. დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სინოლოგიის მიმართულების მესამე კურსის სტუდენტი ლუკა ყურუა, რომელმაც ჩინეთის მთავრობის სტიპენდია მოიპოვა და ამჟამად ის იმყოფება ჩინეთში და პარალელურად გახლავთ პეკინის ენებისა და კულტურის უნივერსიტეტის სტუდენტი. ბუნებრივია ის ახლა ჩინეთიდან გვერდება. მოგესალმებით ლუკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმები და მივესალმები ჩვენს მსმენელებს. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადო მოწვევისთვის. ლუკა, რომ მოგვიყვე და გაგვიზიარო, საიდან დაიწყო შენი სიყვარული ჩინეთის მიმართ, რომ გადაწყვიტე გამხდარიყავი სინოლოგიის მიმართულების სტუდენტი. 2021 წელს ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე ჩაბარების შემდეგ ორ აღმოსავლურ მიმართულებას შორის უნდა გამეკეთებინა არჩევანი. პირველი იყო არაბისტიკა და მეორე სინოლოგია. საბოლოოდ სინოლოგიის მიმართულებით გადავწყვიტე სწავლის გაგრძელება. მაგრამ იმ დროს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეს მიმართულება დამატებითი პროგრამის სახით არსებობდა. ხოლო 2023 წელს ჩემი სტუდენტობისვე პერიოდში მოხდა ამ მიმართულების გამეიჯორება, ანუ მთავარ სპეციალობად ქცევა და ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც ამ მიმართულებაზე მობილობით გადავედი. ამის შემდეგ 2023 წლიდან დღემდე უკვე ვარ სინოლოგიის მიმართულების სტუდენტი. ამჟამად ხარ პეკინის ენების და კულტურის უნივერსიტეტის სტუდენტი, რომ მოგვიყვე იმ პროგრამაზე, რომლის საშუალებითაც მიიღე სტიპენდია და წახვედი ჩინეთში. სიამოვნებით. საქმე ისაა, რომ ჩინეთის მთავრობა ყოველწლიურად აცხადებს სასწავლო სტიპენდიას სტუდენტებისთვის, რომლებსაც სურთ სწავლის გაგრძელება ჩინეთში. იქნება ეს ბაკალავრის საფეხური, მაგისტრატურის ან დოქტორანტურის. სასწავლო სტიპენდია მოიცავს სწავლის საფასურის მთლიან დაფინანსებას და ასევე ყოველთვიურ სტიპენდიას საცხოვრებლად. სტიპენდიის მოპოვება რამდენიმე ეტაპისგან შედგება. ეს არის განაცხადის შევსება, კონკრეტული საბუთების შევსება და უშუალოდ საელჩოსთან გასაუბრება, რომელიც ერთ-ერთ მნიშვნელოვან ეტაპს წარმოადგენს ამ სტიპენდიის მოსაპოვებლად. შარშან მეც შევიტანე ამ სტიპენდიაზე განაცხადი და საბედნიეროდ მოვიპოვე ეს სტიპენდია და ამჟამად სწავლას ვაგრძელებ პეკინის ენებისა და კულტურის უნივერსიტეტში, სადაც 1 წლის განმავლობაში ვისწავლი ჩინურ ენას. შენი ემოცია რომ გაგვიზიარო, როცა გაიგე რომ მოიპოვე სტიპენდია და მოგეცა შესაძლებლობა სწავლა უკვე ჩინეთში გაგრძელებინა და როგორია შენი ცხოვრება იქ წალენჯიხიდან, წალენჯიხის ერთ-ერთ პატარა სოფელში, ინწრას სანაპიროზე გაზრდილი ბიჭის ცხოვრება ჩინეთში როგორ გრძელდება? იმხელა კონკურენციის ფონზე ამ სტიპენდიის მოპოვება იყო იმდენად მოულოდნელი, რომ კარგ ხნის განმავლობაში ვერ ვაცნობიერებდი, რომ ჩინეთში გავაგრძელებდი სწავლას. ბუნებრივია, აქაური სტუდენტური ცხოვრება ბევრად განსხვავდება ქართული სტუდენტური ცხოვრებისგან. აქ ვცხოვრობთ კამპუსში, სწავლა იწყება გაცილებით ადრე. უკვე თითქმის 2 თვეა რაც აქ ვარ, მაგრამ ჯერ კიდევ ვეჩვევი აქაური ცხოვრების ტემპს, კლიმატს, საკვებს და ყველაფერს, რაც ჩინურ ცხოვრებასთანაა დაკავშირებული. აზიურ კულტურაზე რომ მოგვიყვე და რა არის ის, რაც ყველაზე მეტად იწვევს შენში გაოცებას, აღტაცებას და რაც ყველაზე მეტად მოგწონს? ყველაზე მეტად რაც მომწონს, ეს არის ადამიანების ერთმანეთისადმი დამოკიდებულება, რომელიც გამოიხატება უკიდურეს პატივისცემაში, თავაზიანობაში, მოწიწებაში, მორიდებაში და ყველანაირად ცდილობენ არა მარტო ერთმანეთს, არამედ უცხო ადამიანსაც ასე მოექცნენ. ასევე უზარმაზარი მასშტაბები, რომელიც რეალურად წინააღმდეგობას უნდა ქმნიდეს, მაგრამ იმდენად განვითარებული არის ყველა დონეზე სატრანსპორტო სისტემა, რომ რაღაც 1000-ობით კილომეტრის მანძილის დაფარვა სულ რამდენიმე საათშია შესაძლებელი. შენი ერთი დღე როგორია უნივერსიტეტში და რომ მოგვიყვე უფრო კონკრეტულად, თუნდაც როგორ იწყება დღე და როგორ სრულდება, რა ეტაპებს გადიხარ ყოველდღიურად და რას აკეთებ ხოლმე, ერთ ხარ დაკავებული? ჩვენთვის უცხოელი სტუდენტებისთვის სწავლა იწყება დილის 9:30-ზე, ხოლო ჩინელი სტუდენტებისთვის 8 საათზე. პირველი ნაწილი ლექციებისა გრძელდება 12 საათამდე და ამის შემდეგ 2 საათამდე არის დასვენება, სადაც შეგვიძლია რომ ვისაუზმოთ. ამის შემდეგ
თუ ლექციები მაქვს, ისე უბრუნდები უნივერსიტეტში, ან ბიბლიოთეკაში მივდივარ სამეცადინოდ. დღის მეორე ნახევარში თუ დრო გვაქვს, მეგობრებთან ერთად გავდივართ კამპუსში, ან კამპუსის გარეთ. უფრო საინტერესო არის უქმე დღეები, როცა საშუალება გვაქვს, რომ გავიდეთ პეკინში და დავათვალიეროთ უამრავი ღირსშესანიშნავი ადგილი, რაც აქ არის. როგორია უცხოელ სტუდენტებთან ურთიერთობა და ასევე ლექტორებთან? უცხოელ სტუდენტებთან საკმაოდ კარგი დამოკიდებულება მაქვს, ბევრთან მეგობრობ კიდეც. ამ უნივერსიტეტში ბევრი გასვლითი სტუდენტია, იმიტომ რომ ამ უნივერსიტეტის მისია არის, რომ უცხოელ სტუდენტებს შეასწავლოს ჩინური ენა. რაც შეეხება ლექტორებს, საკმაოდ დიდი პროფესიონალიზმით გამოირჩევიან და ყველანაირად ცდილობენ, რაც შეიძლება ჩახლართული და რთული საკითხი მარტივ ენაზე გაგაგებინონ. ენას რაც შეეხება, როგორ მკლავდები, ალბათ ძალიან რთულია ჩინური ენის სწავლა და ასევე იეროგლიფების გამოყვანა, ხო? კი, ამ ენის თავისებურებაც სწორედ ის არის, რომ გიწევს ახალი იეროგლიფების დამახსოვრება, ვინაიდან ჩინური ენა არ არის ანბანური ტიპის დამწერლობის ენა. ასევე სასაუბრო ტონების სისტემა წარმოადგენს სირთულეს, რაც გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული მარცვალი სხვადასხვა სასაუბრო ტონში სხვა მნიშვნელობის მატარებელი შეიძლება იყოს. ჩინეთში ჩამოსვლამდე ენაში გარკვეული დონე მქონდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა უფრო გაასმაგებული შრომა გვიწევს იმისთვის, რომ უფრო მაღალ დონეზე შევძლოთ ჩინური ენის სწავლა. ცხოვრების ტემპი როგორია პეკინში და ხალხი რითი არის დაკავებული ამ დღის განმავლობაში, რას შვებიან, რა არის ძირითადი მიმართულებები, საქმიანობები, რასაც ძირითადად ეწევა მოსახლეობა. ცხოვრების ტემპი აქ საკმაოდ აჩქარებულია, დილის სამუშაო საათები ძალიან ადრე იწყება. პეკინი მაინც პოლიტიკურ-ადმინისტრაციული ცენტრია და თითქმის ყველა სახის სფერო აქ თანაბრადაა წარმოდგენილი, მაგრამ აი სამხრეთის ქალაქებს, ჩინეთის სამხრეთ ქალაქებს თუ შევადარებთ, დავინახავთ, რომ ჩინეთის სამხრეთში უფრო ვაჭრობა და კომერციული საქმიანობა უფრო არის წინ წამოწეული. პეკინში თითქმის თანაბრად ხდება ყველაფერი, იქნება ეს განათლების სფერო, ჯანდაცვის სფერო, მიწოდების თუ სხვა. სამომავლო გეგმებზე რას გვეტყვი, როგორ წარმოგიდგენია შენი ცხოვრება ამ 1 წლის მერე, როცა უკვე დაასრულებ ჩინეთში სწავლას? ჩინეთში სწავლის დასრულების შემდგომ უნდა დავბრუნდე საქართველოში, რათა დავასრულო ბაკალავრის საფეხურზე სწავლა და მოვიპოვო ბაკალავრის აკადემიური ხარისხი. ამის შემდგომ შესაძლებელი არის მაგისტრატურის საფეხურზე სწავლის გაგრძელება, ოღონდ ჯერ ზუსტად არ ვიცი რა მიმართულებით გავაგრძელებ სწავლას. ძალიან საინტერესო და სასიამოვნო იყო შენი მოსმენა ჩემთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელისთვისაც. მე მინდა წარმატებები გისურვო, თუმცა სანამ დაგემშვიდობები იქნებ ჩინურად გაგვესაუბრო აქ შენს ქართველებს. ძალიან მიხარია, რომ მქონდა შესაძლებლობა მესაუბრა თქვენი მსმენელებისთვის ჩემი ჩინეთში ცხოვრების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა შენს და მინდა გისურვო წარმატებები სამომავლო საქმიანობაში. 我非常高兴有机会和大家讨论我在中国生活和学习。我希望很快能回到格鲁吉亚。非常感谢您，心想事成，事事如意。 კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ლუკა, ჩვენს მსმენელებს კი შევახსენებ, რომ თქვენ უსმენდით ჯვარის ხმას სტუდიაში თქვენთვის მარიამ შეროზია მუშაობდი და ჩვენი სტუმარი კი გახლდათ წალენჯიხელი ახალგაზრდა თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სინოლოგიის მიმართულების მესამე კურსის სტუდენტი ლუკა ყურუა, რომელიც ამჟამად ჩინეთში, პეკინში იმყოფება და ჩინეთის მთავრობის დაფინანსებით სწავლას პეკინის ენებისა და კულტურის უნივერსიტეტში აგრძელებს. მომავალ შეხვედრამდე.